Să obțin ce anstomul este anertat sau barmecus. Să ador obțin pe bistea 2000 romelți odată merite sau cu neșe gând să cutrebi internetul se poate și gând să cutrebi. Artuli a obțin concret valt că să cartulos ce nu să obțin cartul geografiul agnișnăze tu ras nișne avsei srogorunde David sau tista zoga de tram gomare obar soplios și amim artuli abit așerăm de bici amu nebici armogit gând ce anstomar să bătani sosu Georgia zega hot să cartulos intelectualuri să cutrebi se romnul centri să patentis tavj domare de obțin slat vise obțin masta anertat am temaze moge salmebi. Mădlubă, ironic, rom dilidan, ce n-a nertat hart, ce se teșe arăt, ce se obrie, ce am temaze, tumca, mainz, vutras, ce s-a urebels, geografiul, ahnișna, cartul, geografiul, ahnișna, rasnișna, se termine. Te am și dobis, mădlubă, mătlubistuis, mădlubă, mătlubistuis, pura trebuie să mă hulep, să cartul și intelectualul, să cu trebuie statul, să cât hept, n-a ca și rebit. Aici e heba, geografiul, ahnișna, să se vea, adgil, țarmă și obis, sta să hulebă, sta am statul seps. Ეს statusi წარმოადგენს ამა თუ იმ პროდუქტის შესახებ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რაც განსაზღვრავს, რომ ესა თუ ის ნაწარმოები, ესა თუ ის პროდუქტი ეკუთვნის მისი სამშობლოა განსაზღვრული კონკრეტული გეოგრაფიული არეალი, შესაბამისად, თუდესაც საუბრობთ ქართულ გეოგრაფიულ აღნიშნებზე, ეს ნიშნავს, რომ ლაპარაკია ქართულ პროდუქტებზე. Tumca, წარმოშობის გარდა, იქ არსებობს სხვა რიგი გარემოებებისა, კომპონენტებისა, რომელიც ასევე არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ პროდუქტს მიენიჭოს ეს სტატუსი. Ამ შემთხვევაში ლაპარაკია ისეთ სპეციფიკაციებზე, ისეთ კომპონენტებზე, როგორც შეიძლება იყოს დამზადების წესი. Მაშინ, როდესაც ამა თუ იმ პროდუქტის დამზადების წესი დაკავშირებულია სწორედ ამ გეოგრაფიულ ტერიტორიაზე, ამ შემთხვევაში მთლიანად საქართველოს ან საქართველოს კონკრეტულ რეგიონზე, სადაც ადამიანებმა, თაობებმა შექმნეს და შემდგომ შემოინახეს, როგორ უნდა დამზადდეს ესა თუ ის პროდუქტი, როგორც ტრადიცია და ამ ტრადიციამ აქცია ესა თუ ის პროდუქცი უნიკალურად და განუმეორებლად. ეს არის მოკლეში ნაარსი იმ სტატუსისა, რომელსაც ქვია გეოგრაფიული აღნიშვნა თუ ადგილწარმოშობის სასახელი. Და როგორ ხდება მსგავს შემთხვევებში, ასე ვთქვა, დაცვა ამ ტრადიციის, როდესაც მაგალითად, რომელიმე უცხო ქვეყანაში მაღაზიის დახლზე შევნიშნავ ტყიმალს ან აჯიკას ან სულგუნს, რომელიც არ არის. Და სოციალურ ქსელში ხშირად ვაწყდებით ამას, ვინახავს მსგავსი ფოტოები, რომ რეალურად არის ასე შეიძლება. როგორ ვიცით? Reagirea are აუცილებელი, მაშინ ორ ნაწილად გავყოფ თქვენ კითხოს, რატომ არის მნიშვნელოვანი და საჭირო რეაგირება და რა ფორმით ვახდენთ ჩვენ ამაზე რეაგირებას. გეოგრაფიული თუ გეოგრაფიული აღნიშვნის თუ ადგილწარმოშობის აღნიშვნის სტატუსის მინიჭება პროდუქტს ანიჭებს უპირატესობას სხვა მსგავს პროდუქტებთან მიმართებით, იმიტომ რომ მათ შორის ბუნებრივია უპირატესობა გამოიხატება ფასში. Გამომდინარე იქიდან, რომ სტატუსი განსაზღვრავს სწორედ მის უნიკალურობას და გამორჩეულობას. Აქედან გამომდინარე, ამ სტატუსით, ანუ უპირატესობით სარგებლობის მცდელობა აქვთ ხოლმე გამყალბებლებს იმისთვის, რომ უკეთეს ფასად გაყიდონ დაბალი ხარისხის პროდუქტი. შესაბამისად, იმ მიზნით, რომ ჩვენ ქართველი მწარმოებლები, მწარმოებლები, რომლებიც საქართველოში აწარმოებენ ნამდვილ გეოგრაფიულ აღნიშვნებს, ბუნებრივია უნდა დავიცვათ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით თვითონ ამ ორგანიზაციების განვითარების თვალსაზრისით და რაც მთავარია, ქართული პროდუქტის ავტორიტეტის, მისი კვალიფიკაციის, მისი ხარისხის ნიშნის, ხარისხის ნიშანში გულისხმობ სანდოობას, რომელიც მომხმარებელს აქვს მის მიმართ, იყოს დაცული, რათა გაყალბებულმა პროდუქცია მარ შეუქმნას არასწორი წარმოდგენა მის მომხმარებელს. ამ მიზნებიდან გამომდინარე სახელმწიფო მიმართავს სხვადასხვა ფორმებს. პირველ რიგში ეს არის ჩვენი გეოგრაფიული აღნიშვნების და შესაბამისი სტატუსის მქონე პროდუქტების დაცვა, აღიარება სხვა ქვეყნებში. Მაგალითად, ევროკავშირის ტერიტორიაზე ასოცირების ხელშეკრულებით არის პირველ რიგში აღიარებული ქართული პროდუქტები. გარდა ამისა, ჩვენ სახელმწიფოს, რომელსაც ამ შემთხვევაში წარმოადგენს საქპატენტი, ურთიერთაღიარების შესახებ ხელშეკრულებები აქვს დადებული რამდენიმე ქვეყანასთან, მათ შორის არის შვეიცარიის კონფედერაცია, დიდი ბრიტანეთი, სულ ახლახანს გააფორმდა ხელშეკრულება მოლდოვას რესპუბლიკასთან. გარდა ამისა, სადაც ჩვენ არ გვაქვს ურთიერთაღიარების ხელშეკრულებები, ჩვენ უშუალოდ რეგისტრაციის წესით მიმართავთ ხოლმე იმ ქვეყნებს, ანუ ვითხოვთ, რომ დარეგისტრირდეს როგორც უნიკალური გეოგრაფიული აღნიშვნა, ქართული გეოგრაფიული აღნიშვნები, რათა თვითონ იმ ქვეყანას გაუჩნდეს ვალდებულება, რომ დაიცვან ქართული პროდუქტები. მიუხედავად ამისა, ამ კონკრეტული ნაბიჯების შემდგომ, რა თქმა უნდა, მაინც ჩნდება ხოლმე ბაზარზე გაყალბებული პროდუქტები, იქნება ეს ტრემალი, აჯიკა, სულგუნი, კიდევ სხვა 61 პროდუქტი. მოგეხსენებათ, რომ 64 პროდუქტს აქვს საქართველოში მინიჭებული ეს სტატუსი, აქედან 28 არის ღვინო.
dar mașin rodesat, ce nu este nobil, hteba, ca albe bișesa, heb, am informații ismi reba, ce nu ahe, heb, ne bismeris, hoada, schoaxit, magalte, socialul, excele. Talian s-a interesat, roh, șira, dacti, urobe, home, cartoli, emigrante, bira, sa, talian, didim, nișnul, oba, socialul, excele, și, de ce nu, altul, silotrum, helicaul, tam informația, sa, dauit, pot reagire. Tumca, socialul, excele, și, ca urcele, bun, informație, ce nu, tu, holud, informație, scaruada, oficialul, ați cirdeba, am scaruada, da, stureba, a se dros, ce nu, cirdeba, ro. Canva Horcel, ce să bem si sa controlul 6-2, am atunci cu Ana și s-a dat gauge pentru un concret un magazin și ide pe care albe bulli cartul de produs, nu magazin tremali. S-a alcios da hmare, uite, da, am istorit, idim ad lobam inda autra, sa cartul sa gare, sa cartul sa am istorit, sa șesa bem si cu Ana și s-a alcios, s-a alcios da hmare, uite, am scoat formit, cioen ți arma madgeneli, midis magazin și romelic, idul op sa amatul un produs, treba da surate bah, treba șesa bem si checkis tamoreba, șemdgum, escola pe rigzone, ba sac patent, ci sac patent, ia mușeu, samartlebriva, ce sa bem si oficialul țerils, mothonas, romelic exaune ba. Intelectualul își acutra biserica și orice organizație, sau europeană organizație, dar mătgan îmi cuvânta să dați es ca al doilea produs de debat, uarce Europa și riscul teritoriului de vaccinare între europeană asociație și da viitorul am produsii bazridan amamos. Mîn dar am tot adrogă cu asta mă va strica unde vreau bazat sau barem dar am de nădat să știți mîn din are obțahul activ urat mușa barom i costă cuțelii upro es uplebebi i costă tăculi canonit rând gomare obahla rait absia da rodis mi vreb tăbolose dex. Intelectualul își trebuie să dacă și rebuli uplebebi, canonit tațului, schoada schoa canonit tațului, mai cioris geografiul i-a nișnui bi tațului, schoa canonit, sa autorul uplebebi, sa autorul canonit tari tațului, sa se colon nișnui bi schoa canonit tari tațului, a cheidan. Mai cioris, ahal gise bi designi, da, schoada schoa canonit. Ma am canone bisum rau le se bazăm în dinare obs mușaoba, ce nu mușaot parlamentan estat, imistuis rom, ce nu mi-vot ganahlebuli cese. Bazris ganu tare bastan estat, da mă gheh se ne bătro, intelectualul se acutreba, e SISTV, da uptu promet iar, girebule biscone producte, iar vor scoane bismeri materialuri, girebule ba, conebriu intelectis producte, ce am tulit romari, scoala zemnișnelovani producte, iratski iar se bubsam caroși, hvela tipis materialul. Producția mai ciorisă, ocroze, neautopse, hvela am producție, cvirpas, da, nici nu lovani, ar fi intelectualuri producte, istorie, intelectis, cam o enebit hteba, hvela, schva, dar ar ceni materialuri producte, garda, cuna, sagiro productat, intelectis care și arceti schva producte, arce ar modri, zgirebule. Amitom, rațu prometat, uitar de pe bazar, rațu, tanamedrove sam caroși, rațu prometat, hirebuli hteba, economic istuis, tanamedrove economic istuis, intelectualuri, sau treba, mitu prometat, ihoteba, Xebi îmi s-a rămas arastorat, mă ofteam să mă tigam, mă cânem, dar paralelurat am însă să ciroa, să canam dublu bazis dahvet, ai mi stui srom. Cam o trebuie bis să pirțonet, ce iknas. Kmediti de să ciroa, efectiane mecanisme, vii romani sunt acunde, să hanci poți să se vei kerzo sector, srom dai ce stau și intelectualuri să cutreba. Pirul rък și am iznit hdeba, să canam dublu proiecte vze mușaoba, maciori se salis geografiul, iar deși nu ești cutrit, a se vei mușaob, parlamentis, culturis comitet tanertat, sa autorul canonist dahvet, aze. Romul și Sahebat Sukwem, Oahlois Mamal și Picroptrom, Sașoale Baikneba, Parlament și Aitsos Kahlubim, am concretul, asta cu atât, Vadepsua Sahele, Igniska Toalicine, Bitro, Tuiton Parlamentul Culturist Comitet, Ma, Tano Sarom, Sagazapul Sesie, Zemohtuba, ca un proiect de Artgena. Aserom, și am zis, dar trebuie să fie ghitratrom, oriu am canon, zero, mă sunt scos și ehet, geografiul iar și nu vizitați oi cneba tu, sau toro plebebi, oriu am canon, zero, mă din areu. Dar e didi matloba, matloba, cu stovrobi stuis, ce s-a Să-i